გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია AVEG-ის სახლი ნიდა. Hello. How დილას ძირითადად ახლა მეძინება ხოლმე ძალიან, იმიტომ რომ ჩემი შვილი ადრე გვაღვიძებს ხოლმე, მაგრამ კარგ ხასიათზე ვიღვიძებ, იმიტომ რომ ილიას კარგ ხასიათზე უნდა დავხვდეთ ყოველთვის, ასე რომ ვიღვიძებ წვეს მხიარულად და ჟივილ ხილებში. Მიდგენი ხარ ცოტ ხასიათზე. ნივთი, რომელსაც ბავშვობიდან ვერ დაემშვიდობა. ბავშვობიდან რასაც ვერ დავემშვიდობა, არის ეს პატარა ბალიში, რომელიც არის ალბათ არა 31 წლის არის, იმიტომ რომ რაც გავჩნდა იმის მერე მაქვს და ამის გარეშე ვერცად ვერ მივდივარ, ვერც ვიძინებ და მოკლედ თუ არ არის ჩემს ლოგინში ეს ბალეში, ჩემ ცხოვრებას აზრი არ აქვს. სპონტანურობა თუ სტაბილურობა? ორივე. საჩუქრების გაჩუქრება უფრო გიყვარს თუ მინება? ორივე. ცრემლი ადამიანის სისუსტის ნიშანია? არა, რა თქმა უნდა, არ არის, იმიტომ რომ რა ვიცი, ძალიან ბევრი ძლიერ ადამიანსაც მოდის ცრემლები, პირიქით. მე ვიტყოდი, რომ სიძლიერის ნიშანიც არის, როდესაც ტირილი შეგიძლია, ესე იგი, ცოცხალი ხარ და რა ვიცი, არსებობ, ასე რომ არა, პირიქით. ნამდვილად არ არის ასე. რომელი ფილმის ყურება გიყვარს ბევრჯერ? რომელი ფილმის ყურება მიყვარს ბევრჯერ და ეს არის რობერტ ზემეკისის Back to the Future, სამი სერია არის, ჩემი საყვარელი ფილმი არის და არის და იქნება მთელი ცხოვრება ჩემი საყვარელი ტრილოგია, ასე რომ ყოველთვის შემიძლია როცა აჩვენებენ კომპიუტერში, ისაც ყოველთვის უყურო, ძალიან მაგრამ მიყვარს, ძალიან მაგარი ფილმია. ცეკვისას ყველაზე სასაცილო რამოძრაობა გაგიკეთებია? ცეკვისას ყველაზე სასაცილო მოძრაობა გამიკეთებია. რაღაც ალბათ ეს გამიკეთებია ცეკვისას, წამომცდენია ხანდახან. და მე გარშემო ყველას უცინია ალბათ. გარშემო უცინია და ყველას გაუმეორები და მე ყველას ესე გვიცეკვი, ეს. ხალხის აყოლიება ეს არის, რაც ყველაზე კარგად გამოგვდის. უირა, კაია. საკუთარი სხეულის რომელი ნაწილი მოგწონს ყველაზე მეტად? მაიმე. მე შეიძლება ვთქვა, რომელი მოგწონს შენ? მითხარი, აბა. მაიმე დიდი მადლობა. კაი ფეხები იყოს სხვადასხვა, დავფიქრდი, არასოდეს არ დაფიქრებულა, რა მომწონს ჩემ თავში, გაგიკვირდებათ მეგობრები, მაგრამ ხო, ფეხებს არ აუშავს ცოტათი, ნორმალურია. ნორმალურია. ერთ დღეს პოპულარობა რომ დაკარგო, როგორ მოიქცევა? იცი რას ვიზა, ჩვეულებრივად გავაგრძელებ ცხოვრებას, როგორც ახლა ვცხოვრობ, როგორც აქამდე ვცხოვრობდი. არაფერი არ არის ამაში სავალალო, როდესაც პოპულარობას კარგავ. მთავარია შენი თავი არ დაკარგო, თორე პოპულარობა დაკარგე, არ არის პრობლემა. დავისვენებ ცოტა. ყოველის თმა რეალურ ცხოვრებაში მსახიობებს უფრო კარგად გამოსდით შენი აზრით? არა. თუ ეს კითხვა ჩემთან არის, ყველაზე ცუდად მე გამომდის ალბათ ყოველთვის, იმიტომ რომ შუბლზე მაწერია რომ ვიტყურები. წყალი ხარ კიდე? ანუ არასდროს არ გიყვარს? როგორ არ მითქვამს? აუცილებლად ალბათ ვიტყურინე ბევრჯერ ტყუილებს, მაგრამ რაღაც ამ ბოლო დროს რაც დავბერდი აღარ გამომდის. ადრე უფრო ოსტატი ვიყავი ტყუილებში, ახლა აღარ გამომდის. რა დავბერდი ამისთან მითხარი? 31 წლის ვარ. ოჰ. ეხლა მითხარი საკუთარ არაადეკვატურობას 1-დან 10-მდე რომელი ქულით შეაფასებდი? დავიწერე. საინტერესოა. 10-მდე? 100-ზე ხო არ უნდა ასულიყავ? არა, ეხლა დავიწერე. +. ხო, ვიხდი. გასაგებია. კარგი, გინესების რეკორდის წიგნში რითი შეხვედრდი? გრძელი ცხვირით. ფული გიყვარს? კი, ფული ვის არ უყვარს, მიყვარს მეც, რა თქმა უნდა. მაგრამ ზოგი არ აღიარებს. ზოგი არ აღიარებს, არა, ფული მიყვარს, რა თქმა უნდა. ბევრი ფული მინდა. ფული მიყვარს. არ არსებობს ადამიანი, ვისაც ფული არ იყვარს და ვინც მაგას გეუბნებათ, რომ ფული არ მიყვარს და ყველაზე მთავარი ახლა ეს. ძალიან დიდი ბედნიერებაა ფული, ფულში არის ძალიან ბევრი ბედნიერება, რაც შეგიძლია შენ თავს მიანიჭო ბედნიერება და შეგიძლია მიანიჭო სხვა ადამიანებს ბედნიერება და შენ იყო მერე ამით ბედნიერი, ასე რომ ფული საჭიროა და ფული ბედნიერებაა. გასაგებია. საკუთარ თავში დაჯერებული ადამიანი ხარ თუ არა? It's a gajni, Hanasahan is like Arwitz, Handahan is that is it have the Jerebuliver Holmero, Metomicus Homichavita, Handahan Suras Erti, Erti, Ragazzetia, Sajero, Mistress Romutsepai, Twitch Pasabadami, Vardes, the absolute Nulimegon of Chemitavitam Gajni, Rice Ragaznaret, Staburet Harbour, Twitter Jerebuliver, Ragazepi, that's its Jera Chemta, Ragazabiara, Magram, Silop Holmero, Ragaznaret, I used to come as Kunaraquia, Pipo. მაგრამ ხშირ შემთხვევაში უფრო ისევ არა, ესე ყანყალებ რა. ზღაპრის რომელი პერსონაჟი იქნება დიდი ფიქრია? აი მე არა. აი შეიძლება დაიჯერა რომ არ მიფიქრეთ ზღაპრის რომელი ну მომდომებია ძალიან ბევრი ზღაპრის პერსონაჟი ყოფილიყავი, მაგრამ სხვათაშორის არასოდეს არ მომდომები არც ფიფქიობა და არც რაღაც ეგეთი წითელხუდობა და ეგეთ რაღაცები არ მომდომები. Fifkia ვიყავი, ხო სხვათაშორის ესეთი ქართველი ფიფქია ვიყავი. Იცი რა ვიქნებოდი? არ ვიცი, აი მგელი ალბათ. განგვისახიერება როგორ მგელი იქნება. Იცი აი მთავარი არ არის რა, არ გააკეთებ. არა, ჩემთვის უფრო საინტერესო არის ბევრი სახასიათო ტიპები და პერსონაჟები, ვიდრე აი თქვა და ესეთი რაღაც პერსონაჟები, ლამაზი, ჯერ ესეთი რომელი ლამაზი მე ვარ, მაგრამ აი უფრო საინტერესოა ესეთი ბაბაიაგების და რაღაცნაირი ჯადოქრების თამაში, ასე რომ რაღაც უფრო ისეთ რაღაცებს ვითამაშებდი რა. ესეთი ზღაპრის მიერ ვიქნებოდი, ხო? ზღვის ჭკუაზე სიარული უფრო ადვილია, ვიდრე საკუთარზე. აუ არა, ზღვის ჭკუაზე სიარული ძალიან რთულია. Albert koshmaria. Ara წამოდით გაეთარგინდათ. ეს რა ქვია, ხვის ჭკუაზე სიარული არის ძალიან რთული და ძალიან მტანჯველი ალბათ, არ ვიცი. მე ვერ წარმოვიდგენია ხვის ჭკუაზე რო და. ცირა ეს რაღაცნაირად ლაითად შეიძლება მივლია, მაგრამ რო მივლია ალბათ, იმიტომ ამბობ რომ ძალიან ცუდია რა. და აი აღარ დავდივარ ხვის ჭკუაზე. კოკაკოლა თუ პეპსი? კოკაკოლა. წელიწადის რომელ სეზონში იცხოვრები მუდმივად? საფხულში სულ და მუდამ სიცხეში გაღვინთქული. არ ვიცი ვიქნებოდი სულ საფხულში. არ არის ჩემი არც სიცივე, არც ქარი, არც წვიმა, არაფერი მზე, მარტო მზე მინდა. ამაში გეთახმები ნამდვილად. შენზე დაწერილ წიგნს რას და? უიმე დედა. უიმე. რა თქვი? Vaime, ჩემზე დაწერილ წიგნს რას დავარქმევდი? ჯერ ის დღე მანახრო ჩემზე წიგნი დაიწერება. Vaime დედა, ალბათ ძალიან შემრცხვება. Ну, მაგრამ კაი, ხო, ну აი თქვათ, მოხდა ესე და ჩემზე დაიწერა წიგნი და ოპა. ოპა, გავჭედეთ, იმიტომ რომ აზე არა ვარ, რას დავარქმევდი. აი ბანალურად ბანალური არ მინდა რომ იყოს რაღაცა ეხლა იცი ბევრი რაღაცა ერთი გოგოს ისტორია ან რა ისქვევი რუსკას მემუარები არ ვიცი აზე არა ვარ რა კარგი მაშინ მხოლოდ დიასახლისი რა შემთხვევაში ექნებოდი არცერთ შემთხვევაში არცერთ შემთხვევაში არ არსებობს ეს თი მომენტი იცი რა მარტო ჩემი შვილის ხათრით ალბათ რომ დამიდგე რომ იყოს საჭირო რომ მე სახში უნდა დავიჯდა და ანუ და დიასახლისი გავხდე ხო მაგრამ მე მგონია მაინც რომ ყველაფრის შეთავსება შეიძლება როგორც ვარ პრინციპში და ყველაფერს ვათავსებ ჩემ შულს არც დედა არ აკლია, არც დიასახლისი დედა არ აკლია, არაფერი არ აკლია, ასე რომ მაინც მგონია რომ ყველაფერი შეთავსებადია აბსოლუტურად. თვისებები რომლებიც არ გინდა შენ შულს გქონდეს. აი როგორი არ გინდა რომ იყოს? უზრდელი არ მინდა რომ იყოს. აი ყველაზე მეტად არ მინდა რომ უზრდელი იყოს. დანარჩენი თვისებები გამოსწორებადია, მაგრამ უზრდელობა ისეთი რაღაცა არის რომ აი არ ვიცი რა. დროის მანქანით სად გაემგზავრებოდი? აი მე ეგ არის ჩემი ოცნება. დროის მანქანა რომ მქონდეს წავიდოდი. წარსულში არ წავიდოდი, ანუ ჩემი შეცდომების გამოსასწორებლად არ წავიდოდი. ნამდვილად არ წავიდოდი, წავიდოდი მომავალში. ნახავდი რა გველოდება წინ, ნახავდი კიდე მეყოლებოდა თუ არა შვილები, ნახავდი ჩემ თავს ნაოჭებში. ოღონდ ეხლა არ ვიფიქროთ რომ ველოდები როდის გამიშდება ნაოჭები. მაინტერესებს უბრალოდ გვერდიდან შევხედავდი როგორ წარიმართა ჩემი ცხოვრება. ნახავდი ახდა თუ არა ჩემი სრულები და ოცნებები, რომელზეც ეხლაც ვოცნებობ. აი ძალიან საინტერესოა. სენტიმენტალური ამბავია ეს. აჰა, რომლებიც გვაქვს. რომელ ცნობილ სერიალში მიიღებდი მონაწილეობას? How I Met Your Mother. აჰა. როგორ შევკიდენა შენს? რომელ ენას ისწავლიდი სიამოვნებით? ინგლისურს. არ იცი? ძალიან ცუდად. ანუ იცი როგორ ვიცი, აი I am a table. არა, I am a table არ ვიცი. ეგრე ცუდად არ ვიცი, მაგრამ აი კარგად მინდა რომ ვისწავლო ინგლისური. იცი როგორ აი როგორც ქართულად ვლაპარაკობ, ქართულადაც ალბათ ძალიან ბევრ შეცდომას უშვებ, მაგრამ აი თავისუფლად რომ ვლაპარაკობდი ინგლისურად ისე მინდა. ეხლა მაინც ფიქრობ ბევრს რა. შეიძლება ადამიანმა თავის დაუნებურად გიღალატოს? აი შემთხვევით შემომეღალატა, კი? კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი ხდება და აი ესეც შეიძლება მოხდეს, რომ შემთხვევით შემომეღალატა და მე შემთხვევით არ გაბატიებ. რა გაკლია ცხოვრებაში? მე რო ვთქვა, რომ ეხლა რამე მაკლია ცხოვრებაში, ვიქნები ძალიან ან არასწორი და ალბათ მე ხი უნდა დამეცეს თავზე. აქ ვერ დაგეცემა თან ზიანი ამინდია. თან ზიანი ამინდია, ხო. ნუ მაგრამ შეიძლება მოხდეს სასწაული და დამეც. არა, მე არაფერი არ მაკლია, მყავს ღმერთმა ქნას და ჩემი ოჯახის წევრები ყველანი კარგად არიან, კარგი ოჯახი მაქვს, კარგი ქმარი მყავს, რომელიც ძალიან მიყვარს, შვილი მყავს, რომელიც ყველაზე დიდი ბედნიერებაა საერთოდ და ყველა ჩემი ოჯახის წევრი, დედა, ჩემი ძმა, ჩემი შვილი, ყველანი სანდროს მშობლები, ყველანი არიან კარგად და სამსახური მაქვს და რა ვიცი, მე მგონი არაფერი არ მაკლია და სრული ბედნიერებისთვის არაფერი გაკლია ესე იგი. რაღაცები მაკლია, კი, მაგრამ ბედნიერი ვარ ძალიან. ყველაზე რთულ დროს ვისაკითხავ დასამშვიდებლად? დედას. Ემოციების კონტროლი ადვილად გამოდის. არა. იმეგობრებდი ადამიანთან, რომელსაც იუმორის გრძნობა არ აქვს. კი, რა თქმა უნდა, და მეგობრობ ეგეთ ადამიანებთან, იმიტომ რომ მე მაქვს იუმორის გრძნობა და აბალანსებ. აბალანსებ. რა განსაზღვრავს ქალის სექსუალურობას? არ ვიცი, ეს ალბათ გარეგნობა არ არის მარტო. ალბათ შინაგანი პონტი რაც არის, აი პონტი ქვია მაგას, აი შინაგანად როდესაც რაღაცა გიდევს, აი ხარ სექსუალური და ეგ მთავარია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ქალის და კაცის იყოს სექსუალური. ხო, ალბათ შიგნით რა გაქვს, აი ეგ განსაზღვრავს და არა გარეგნული ესენი რაღაცეები. შენი სამუშაო სივრცე ყოველთვის მოწესრიგებულია? არა, მე სამუშაო სივრცე არ მაქვს, იმიტომ რომ მე ვარ მსახიობი. და საგრიმიო რა, იცი რა, საგრიმიო კი მაქვს ჩემი ძალიან კარგი მაგი და სადაც ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცები მიდევს, მაგრამ იქ მაინც გრიმიორები მუშაობენ, ასე რომ მე ესე ზოგადად ძალიან მოუწესრიგებელი ადამიანი ვარ, აი ჩემ მაგიდას და ეგეთ რაღაცებს არ ვუვლი ხოლმე, მაგრამ ვცდილობ ხოლმე რომ მივხედო, ამიტომ ისე რა. ყოველასკენ წავედით რუსგაცილების მატება მსახიობ საინტერესოა თუ საშიშია? გააჩნია ქალს და გააჩნია ტიპაჟს. ჩემი აზრით საინტერესოა, იმიტომ რომ აი მაგალითად მერილ სტრიპი ავიღოთ. ქალი, რომელსაც არც ერთი ოპერაცია არ აქვს გაკეთებული სახეზე, არაფერი ელემენტარული რაღაცებიც არ აქვს გაკეთებული და დღემდე ნომერ პირველი მსახიობი არის და აქვს როლები და უფრო საინტერესო და უფრო მაგარი ხდება. ასე რომ, არა, მე მაინც მგონია რომ მსახიობი მაინც ძალიან უნდა გაუფრთხილდეს თავის სახეს, იმიტომ რომ მიმიკები და ეს ნაოჭებით ჩემი აზრით ყველაზე მეტად საინტერესოა. თუ გინდა რომ საინტერესო იყო, ასე რომ არა, საშიშულაც არ არის, საინტერესოა. და ბოლო კითხვა, რომელსაც არასდროს პასუხობ. ეგეთი კითხვები არ არის მე მგონი. რაღაცა ძალიან გარყვნილ და რაღაცა არ ვიცი, ეგეთ ბოროტულ კითხვას ალბათ არ უპასუხებ, მაგრამ ზოგადად ვცდილობ, რომ ყველანაირი კითხვას პასუხი გაეცეს ჩემგან, მეგობრებო. და 33-ს ჩვენებად გაიწყეს. მართლა კმაყოფილი ხარ? ძალიან, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, რომ მოხვედით. Bye. გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია AVEG-ის სახლი ნიდა.